აი ხა თქვენ თქვით აქცია ეს კადრები არ იწვის და რა კარგია ეს არქივი რო არსებობს რა თითეული აქტივობა ხო იქ შენარჩუნებული, აი თქვენ თქვით რომ აი მეც ბატონი ლექსოც მაშინ უპირისპირდებოდით NDI-ს და USAID-ს ვიღაცეები რო იქ მუშაობდნენ იმ NDI-ში და USAID-ში და დღეს რო ნოტაციებს გვიკითხავენ ჩვენ რომ NDI და USAID რა ცუდი არის. აი ჩვენ მაშინ უპირისპირდებოდით, აი 9 წლის წინ მაგალითად ჩვენ გავმართეთ აქცია აი ამ NDI-ს წინააღმდეგ, ეხლა მინდა რომ შევახსენოთ. ეხლა ზოგჯერ ადამიანი ხო იცით, 100ჯერ გაგოდილს ერთხელ ნანახი ჯობიაო და აი ჩვენ ჯერ კი მაშინ 9 წლის წინ საუბრობდით ამ ორგანიზაციაზე. უფრო ადრეც საუბრობდით, ეხლა პრინციპში ეს 9 წლის წინ აქცია ჩავატარეთ NDI-ს ოფისის წინ, თორე ამას ვლაპარაკობ 25 წელიწადი. არა გაყალბებებს ამ სლოგანით NDI-ს ოფისთან აქცია გაიმართა ნიკოლოზ მჟავანაძის უფლებადამცველთა გაერთიანებამ. აქციის მონაწილეები არენდობიან და აპროტესტებენ საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებს. ბრალდებებს NDI-ს საქართველოს ოფისის ხელმძღვანელიც გამოეხმაურა. წლებია ეს ორგანიზაცია ქართველი ხალხის ნების საწინააღმდეგოდ მოქმედებს და ქვეყანაში ხელს უწყობს წინასარევოლუციო ფონის შექმნას. მე არ გამიკვირდება რომ არჩევნების წინა პერიოდში მათ დადონ იმდაგვარი სურათი, რომელიც იქნება გარკვეულწილად წინააღმდეგობაში რეალურ მონაცემებთან. We believe that everyone has a right to opinion and a right. მივესალმებით ადამიანთა ჯგუფის გამოხატვის თავისუფლებას. ჩვენთვის მისაღებია თუ ვინმე გამოხატავს საკუთარ აზრს ან შენიშვნებს ჩვენი კვლევების მიმართ. ჩვენ საერთაშორისო სტანდარტების საზოგადოებრივ კვლევებს ვატარებთ, რომელიც იძლევა ზუსტ ინფორმაციას. ეს არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია, რომელსაც პოლიტიკური მიზნები არ ამოძრავებს. აი ეხლა ეს ქალბატონი გამოდის, არისვენებს, ეხლა ამერიკაში არის და ისაო რაღაცა ისეთი ბინძური რაღაცა თქვა, რომ გაუპატიურებას ახდენსო რაღაცა ეს ხელისუფლება სამოქალაქო სექტორისო და მე არ ვიცი თქვენ ვის გაუპატიურებაზე ლაპარაკობთ, თქვენ ხართ მე მგონი უფრო გაუპატიურებული და თქვენი დღე მე მგონი რომ დადგება იმისი რომ შეიძლება დაგიბარონ იქ ＣＲＵ-ში, FBI-ში ან შესაბამის სახელმწიფო სტრუქტურებში და მოგთხოვონ პასუხი იმისათვის, რასაც თქვენ აკეთებდით აქ და კიდე სხვაგან. აი ხა ეგ ჩვენ აქცია რო ჩავატარეთ, გამობძანდა ეს ქალბატონი, მერე მედიასთან კომენტარი გაკეთო, ბევრი ვერ ძბედავდა, მაშინ ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ვინ გააკეთა. ეტოდე მოდაში არ იყო. ხო, მაშინ ყველა ეს პროევროპელი იყო, მათ შორის პერო გაყრილები იყვნენ ხოლმე ყველა. ხო, მათ შორის ისინი, ვინც აი ხა ეს სამთავრობო მედიის წარმომადგენლები, ვინ გაბედავდა, რომ ეთქვა NDI-ზე და ეხა რო ისა აქვთ. აი მაშინ იყო ეს ცოტა რთული და